მოგესალმებით ჩემო ძირფასო მაყურებლებო, მე ვარ მარო კალატოზიშვილი და დაგიბრუნდით ახალი ავტომობილით და ახალი ვიდეოთ. ძალიან დიდი ხანია ერთმანეთს აღარ შევხვედრივართ, დაახლოებით 5 თვე ასაკაც და ძალიან მომენატრა თქვენთან ერთად ახალი ავტომობილის ჩაწერა და განხილვა. Да, диди, мне димокс, რომ თქვენც მოგენატრათ ჩვენი ავტომობილების განხილვები და ამის ფიქრის საფუძველს ისიც მაძლევს, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში ძალიან ბევრი ადამიანი გწერდა და კითხულობდა ახალ ვიდეოს, როდის ჩავწერდით, როდის იქნებოდა ახალი ავტომობილი და ასე შემდეგ. ძალიან კარგი სიახლით დაგიბრუნდით, მეგობრებო, უფრო სწორედ ძალიან კარგი ავტომობილით მოვედით. ეს არის ავტომობილი, რომელიც ალბათ აბსოლუტურად ყველა ადამიანის გულს დაიპყრობს. მართლა არ მეგულება ავტომოყვარული, რომელიც ამ ავტომობილს გუგრილს ჩაუვლის. მაშა ასე მეგობრებო, თქვენს წინაშია 2017 წლიანი მერსედესი S-კლასი კუპე. S-კლასის მოდელი გერმანელმა ავტომწარმოებელმა მერსედესმა ოფიციალურად 1972 წელს წარუდგინა საზოგადოებას. ავტომობილის სახელწოდება მომდინარეობს გერმანული სიტყვიდან Sonderklasse, რომელიც სპეციალურ კლასს ნიშნავს. Ам автомобилис წარდგენით Mercedes-მა მრავალი სიახლე შესთავაზა მომხმარებელს, როგორც უსაფრთხოების, ისე ტექნოლოგიების თვალსაზრისით და ამით ახალი სიტყვა თქვა ავტოსამყაროში. აღნიშნული მოდელი არის სრული ზომის ძვირადღირებული სედანების ხაზის წარმომადგენელი, რომელიც გამორჩეულია დახვეწილი დიზაინით, კომფორტითა და მაღალი უსაფრთხოებით. Mercedes-ი S-კლასის ისტორია რეალურად უფრო ადრე, 50-იანი წლებიდან დაიწყო, როდესაც Mercedes-მა V-180 გამოუშვა. თუმცა ეს არ იყო ოფიციალური წარმომადგენელი და ისტორიის ადვლა 1972 წელს პირველი თაობის ოფიციალური წარმომადგენლის გამოშვებიდან იწყება. ის ცნობილი იყო როგორც V-16. აღნიშნული ავტომობილი 2017 წლის გამოშვებაა, რომელიც S-კლასების მეექვსე თაობაში იწარმოა. მისი ძრავის მოცულობა 3.5 გახლავთ, ხოლო სიმძლავრე 367 ცხენი. ამ კლასს ყავს სულ 7 თაობის გამოშვება და აღნიშნული მოდელი არის მეექვსე თაობის წარმომადგენელი, რომელიც 2014 წელს შეიქმნა და სწორედ 2014 წელსვე წარადგინა Mercedes-მა კუპისა და კაბრიოლეტის ვარიანტი. მე7 ბოლო თაობა გამოვიდა 2020 წელს. თითქმის რადიკალურად არის შეცვლილი და დღემდე ნუ ჯერ 2 წელია კლავ მე7 თაობის ავტომობილები გამოვიდა. რა დავიდეთ ახლა ექსტერიერზე. ზოგადად მე5 თაობასთან შედარებით მე6 თაობის წარმომადგენელი უკვე ძალიან არის შეცვლილი. აი მაგალითად მე5 თაობის S-კლასი უფრო მეტად წახნაგოვანია. Ну, веритყვი, რომ ისეთი წვეტიანი როგორც G-კლასი, მაგრამ ამასთან შედარებით მაინც წახნაგოვანი ფორმები აქვს. ეს არის უფრო რაღაცნაირი რბილი გლუვი დახვეწილი, მე მაგალითად ეს უფრო მომწესი. ფარებიც შეცვლილი არის და მოდით რა გაჩვენოთ. აი აქ Swarovski-ს თვლები არის ჩასმული, ამაზეც ეტყობა რა ძვირფასი, როგორი ლაქშერი ავტომობილია. ძალიან მომწონს. და ასევე შეცვლილი არის ცხაურის ზომაც, რომელიც არის უფრო გადიდებული, გაფართოებული. მე ვფიქრობ, რომ ეს ბევრად უფრო ლამაზია, ვიდრე წინა მორბედი, რომელსაც უფრო წვრილი და პატარა ცხაურა ჰქონდა. ვერდიდანაც ხო ლამაზესია ეს ავტომობილი, მაგრამ აი ეს დახრილი ჭერი არის ჩემი ფავორიტი. საოცარ ვიზუალს ძენს ავტომობილს. და ახლა ნახოთ საბარგული. და უკანა ნაწილი, როგორც წინ ცხვირი არის წინამორბედთან შედარებით უფრო გაუმჯობესებული, ასევე შეგვიძლია ვთქვათ უკანა ნაწილზეც, რომელიც არის უფრო დაბლადაწეული, უფრო შევიწროვებული და ბევრად დახვეწილი ჩემი აზრით. ახლა ვნახოთ საბარგული. ასე იქ. ნახეთ რა მხოლოდ საბარგული აქვს. ანუ კუპის კვალობაზე ეს საბარგული მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდია და ცოტა გაკურებულიც კი ვარ. როგორ ეტევა, მაგრამ ალბათ უკანა სავარძლის ხარჯზე არის შემცირებული და აქ გაზრდილი მოცულობა. და იმნახოთ ინტერიერის ნაწილში რო გადავალთ, როგორია უკან სავარძელი. მე ვფიქრობ, ძალიან კარგია ეს მოცულობა, იმიტომ რომ ეს ხო ეხა დიდი საოჯახო ავტომობილი არ არის, რომ დიდ მოგზაურობაში დიდი ოჯახი მიდიოდეს და ბევრი ადგილი ჭირდებოდეთ. მე ვფიქრობ, აი 2-3 ადამიანისთვის სრულიად საკმარისია. აი, გადავიდეთ ახლა ინტერიერის ნაწილში, იმიტომ რომ ამ ავტომობილს სალონი აქვს ულამაზი. ახლა ნახოთ უკანა სავარძლის მოცულობა. კაი. ვაიმედეთ. კაი. დავჯექი. კომფორტული არის. რა გვაქვს ჯერ ნახოთ. ბარი გვაქვს პატარა. კიდევ ჭიქის ჩასადებები გვაქვს. ეს როგორ გაკეთე? ეს ვერ გავიგე როგორ გაკეთე. ჭიქა როგორ ჩავდო?
მოკლედ ვერ ვიპოვე. ერთი წუთი არა. აა გასაგებია, მივხვდი, ნახეთ. ამას ესე გამოწევთ და ამას დაბლა ჩამოწევთ და ამაზე ჩამოდგამთ ჭიქეს. Всё, ეს გასაგებია. Да, აქ გვაქვს, აა, აქაც ორი პატარა ბარი არის. Вау, ку. მაგარია. კაი, ეხლა ამ ისე გადმოვწევ. Да, ამასაც გადმოვწევ. აა ერთი წუთი აქ. Рами ღილაკი არ უნდა იყოს ეს. კაი, ერთი წუთი. Амас გადმოწოდო, ნახოთ ეხლა ჩაოლებრ პირობებში ვითომ გზავრი ვარ. Ზოგადად რა არის, იცით, ეხლა წინა სკამს ჭირდება დარეგულირება. ეხლა როგორც დავარეგულირეთ ეს სკამი, ჩემთვის უკვე ძალიან თავისუფლად დასაჯდომი ადგილია. Ну, რა თქმა უნდა, არ არის იმხელა მოცულობა და კუპეში არც უნდა გქონდეს იმის მოლოდინი, რომ ძალიან დიდი მოცულობა იქნება უკან სავარძელზე და მთელი გზა რაღაც ფართოდ იმგზავრებ. Მაგრამ არც შემაწუხებელი არ არის. Რა თქმა უნდა, დამოკიდებულია წინ ძღოლი და წინ ამ გზავრი, როგორ იჯდება თავის სავარძელზე და რამდენად კომფორტული იქნება შემდეგ უკან გზავრი. ეს გზავრობა. ეხ გადმოვალ წინ და გადავიდეთ უკვე წინა სალონზე. ეხლა ნახეთ. კარს რომ მოვხურო. აქვე მომაწვის ასისტენტი. სკამი წინ წავიდა. უი და ეს უნდა გაჩვენოთ, ნახეთ. ეს არის ჩემი პატარა წამოწყება. ა გამზადებულია საქართველოსში უმაღლესი ხარისხის მასალით სხვადასხვა პრინტებით და გადავიდეთ ჩემს ველზე და მოიწონეთ და ახალიცეთ ჩემი პატარა ბიზნესი. ეხლა გადავიდეთ ინტერიერზე, რომელიც საოცარია. მოდი პირდაპირ აი ესე ვიტყვი. თეთრი სალონი, ბევრგან გინახავთ, ლამაზი იყო, ზოგადად თეთრ სალონს ყველა ერიდება, იმიტომ რომ რაღაცნაირია. შოვიო რო იტყვიან ესე ჟარგონულას და მართლა ეგრე, მაგრამ იმდენად ლამაზია, იმდენად დიდრულია თან ეს განათებები, იმდენად უხდება, რომ აღფრთოვანებული ვარ. ეხლა ნახეთ. ბარის ნაწილი ნახეთ. ორი მხრიდან იდება, გზავრის მხრიდან და ძღოლის მხრიდან. მაგარია. თან ერთი პოზიცია, ანუ ერთი სივრცე იღება ორივე მხრიდან, ანუ ძალიან კომფორტული. სი არ უნდა აღო და დაახურო. ესე მარტივად, ახლა დახეთ. და აქ არის ნახეთ კიდევ ჯოისტიკი, ასე ვთქვა, ღილაკები, საიდან თქვენი ტელეფონი შეგიძლიათ რომ მართოთ. აქ გვაქვს პატარა ბარი, მინი ბარი. ესე იღება და იხურება. ვაირლეს ჩარჯერით, რა თქმა უნდა. და სვაროსკის ქვები აქაც გვაქვს წარმოდგენილი, რა თქმა უნდა. ულამაზესია. და რა მოყვება კიდე, ვიცით ამ ავტომობილს? სუნამო, ნახეთ. ეს ვითომ ბიუტი ბლოგერი ვარ. ეს თავის ყურს ასმენი. ალბათ მუსიკა რომ მარტო მძღოლს ესმოდა ეს და ტელეფონზე რომ დაურეკოდ მარტო მძღოლს ესმოდა, ალბათ მაგისთვის. და პულტი. ეს პულტი ალბათ უკანჯდომისთვის არის. Ну, ეს კლასი ზოგადად ხო ბიზნეს კლასის ავტომობილია და ბიზნეს კლასის ავტომობილი გათვლილია იმათვის, ვისაც მძღოლი უნდა ყავდეს და თვითონ უკან უნდა იჯდეს და ალბათ მაგისთვის, მაგრამ ხა კუპეში მფლობელი უკან დაჯდეს, ცოტა მეეჭერო. მაგრამ ხა ხომ უნდა მოყვებოდეს. თან დიდი პასუხისმგებლობაა ჩემთვის ახლა ამ ავტომობილის დარევა. თან ძალიან. ცდესია. აი, ხო ყველა ავტომობილზე ვამბობ ხოლმე, რომ აი, კარგი ამორტიზაცია, გრძილია, არის გრძნობა, რომ თუც გზაზე დადიხარ. ახალ ავტომობილებს მართლა ესე, აი, ცდილობენ ავტომწარმოებლები, რომ მაქსიმალურად შეამცირონ შეგრძნება არაერთგვაროვანი გზის სალონში და მაქსიმალური კომფორტი შეუქმნან მგზავრებს. მაგრამ
როგორც Mercedes-ი ახერხებს ამას, ასე ვერ ახერხებს ვერც ერთი ავტომწარმოებელი. აი, არ ვიცი, რაღაცა საავტორო ფუნქცია Mercedes-ის საოცარი ამორტიზაცია. აი, რო გზავრობ ხოლმე, ნებისმიერი Mercedes-ი აიღე, რომელიც ლენი აი დაბალწნე, ბევრად ძველი Mercedes-ით რომ იმგზავრია, მასაც კი ისეთ შეგრძნებას გაძლევს, რომ თითქოს თვით მფრენავში ზიხარ და მინიმალურად იწევი. პატარა რო ვიყავი ხოლმე, სულ მაინტერესებდა, რომ აი რატო ვერ ახერხებს ვერც ერთი წარმოებელი ზუსტად ისეთი ამორტიზაცია შექმნას, ზუსტად ისეთი ამორტიზაცია შექმნას, როგორც Mercedes-ს აქვს. და რო გავიზარდე, ანუ მთელი ბავშვობა ხომ მქონდა ეს ფიქრი და კითხვა და რო გავიზარდე, ვერც მე ვერ ვიპოვე ამაზე პასუხი და დღემდე მაინტერესებს რატომ. ალბათ რაღაცა ისეთი განსაკუთრებული საიდუმლო რეცეპტი აქვს, რითიც ქმნიან ამ საოცრებას და რითიც ქმნიან ამ განსაკუთრებულ პროდუქტს. ძალიან კარგი და აი მე ზერა უნდა თქვა ცუდი. უსაფრთხოების სისტემას რაც შეეხება, ზოგადად რაც ყველა ახალ ავტომობილს აქვს, ის აქვს ამასაც, რაც არაერთხელ გვისაუბრია, ზოლიდან ზოლში გადასვლა გვინდა თუ შეჯახების თავიდან აცილება. ერთი აღსანიშნავი რაც არის, 2014 წელს, როდესაც ახალი თაობა წარადგინა, კიდევ უფრო მეტად გააუმჯობესა უსაფრთხოების სისტემები და აი ძალიან წვრილმან რაღაცაში გამოვხატავ იმას, რომ ძალიან დეტალებზე არის ორიენტირებული Mercedes. საქარე მინა არის ისეთი ტექნოლოგიით შექმნილი, რომ წვიმის დროს წყალი გადადის მაქსიმალურად საწვიმე არხში და მინიმალურად ტოვებს საქარე მინას და მაქსიმალურად ცდილობს, რომ ხილვადობა გაზარდოს. აი წარმოიდგინეთ, რა დეტალებზე აქვთ ნაფიქრი და იმაზე ხო საერთოდ საუბარი ზედმეტია, სხვა დანარჩენზე რამდენად არის ორიენტირებული, რომ უსაფრთხო იყოს ავტომობილი. დღეს ულეს იყო ჩემო მეგობრებო, უნდა დაგემშვიდობოთ და დაგიტოთ ეს არაჩვეულებრივი ავტომობილი. სხვათა შორის ერთი რაღაც მინდა ვახსენო, ეს ავტომობილი იყიდება და ისიც აღსანიშნავია, რომ საქართველოში არის ერთადერთი, რომელიც იყიდება. დანარჩენი, რასაც ნახავთ, არის ან ამერიკაში, ან გერმანიაში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ შანსი ხედან არ უნდა გაუშვათ, თუ ეს ავტომობილი მოგწონთ და თუ გაქვთ იმის საშუალება, რომ გახდეთ ამ არაჩვეულებრივი ქმნილების პატრონი. თუ გადაწყვეტთ, მართლა გეუბნებით, ეს უხუმრობა არ გეკონოთ, თუ გადაწყვეტთ, რომ დაინტერესებული ხართ ამ ავტომობილით, დამიკავშირდით და მე შემიძლია დაგაკავშიროთ იმ ადამიანს. არანაირი შუამავლობა, უბრალოდ შემიძლია რომ დაგაკავშიროთ და თქვენ შეთანხმდეთ შემდეგ მისაღებია თუ არა თქვენთვის ეს შემოთავაზე. თან ფასი არის საკმაოდ მისაღები. თვითონ გერმანიაში ადგილზე ზუსტად ეს კომპლექტაცია და ზუსტად ეს ცვლილება დაახლოებით 75-78 ევრო ღირსდა. ამ ავტომობილის ფასი გაცილებით ნაკლებია აქ საქართველოში, თან უკვე საქართველოშია, არც ლოდინი მოგიწევთ, არც იმაზე ფიქრი, როგორი ჩამოვა, პირდაპირ მოხვალთ, ნახავთ და თქვენი გახდება. და ბოლო კომენტარს დაგიტოვებთ, თუ გინდათ თქვენს რომ თქვენი ავტომობილი გადავიღოთ, დამიკავშირდით, უფრო ინსტაგრამზე დამიკავშირდით, ვინაიდან Facebook-ის Messenger-ს სამწუხაროდ ვერ მომწევთ ხოლმე. დამიკავშირდით ინსტაგრამზე, გამომიგზავნეთ ფოტოები და შევთანხმდეთ შეხვედრაზე. ამ ავტომობილის პატრონის თვითონ დაგვიკავშირდა, შემოგთავაზა და რა თქმა უნდა ჩვენ უარი არ გვეთქვამს. ეხლა მართლა დროებით, აბა კარგად.